Блоги номер 15. Русети. Рогордцინა блоქში აღნიშნე, ის რაც დასავლეთის ინგლისურ ენოვანი სამყაროსთვის არის სამეორneo აღმოსავლეთის славებისთვის, керзотки русеებისთვის, мкветрат релиგიურია. აღმოსავლეთში არჩანს დასავლეთის მსგავსი გონება. რუსებს წარმოადგენა არგააჩნიათ იმის შესახેფ, რასაც ангლოსაქსები გონიერებას უწოდებენ. შეიძლება ითქვას, რომ რუსი ყველაფერს იმას ეხსნება, რასაც გამოცხადება ხქვია. გამოცხადებასთან დაკავშირებული ყოველი მოვლენა რუსის სამშვიდილში ადულათ პოულოპსავანეს ვინაიდან საკუთარ თავს სულიერის სამყაროს მადლის მaradiul მოვალეთ მიიჩნევს რუსისტვის სქვისი პირით ნათქვამი თugint ნაციონების სიტყვა გონება mains misi გაგების შესაძლებლობის მიღმა დარჩება ვინაიდან ამ სიტყვაში ოდნავადაც არ გძნობს იმას რასაც დასავლეთის ადამიანს სულიერის სამყაროდან ინსპირირებულ ჭეშმარიტებას ან გამოცხადებას რუსი ყოველთვის თანაგზნობას უცხადებს რადგანაც ეს მას შვენივრად ესმის ყველაფერი ის რაც დაკავშირებულია მეორნეობასთან ангლოსაქსისტვის gahlavd bunebrevi ხოლო რუსეთში гранდიოზული სამეორნეო ჩავარნების ტრადიცია ჯერ კიდევ პეტრე დიდიდან იღებს სათავეს რუსეთში ყველაფერის საკუთრივ სულიერ რელიგიური იმპულსიდან პან Слаვიანიზმისგან მომდინარეობს რუსეთში славиანოფილიზმი პოლიტიკურ სახელმწიფოებრივ ხასიათს ატარებს რის გამოც აგერ უკვე 3 საუკუნის განმავლობაში მთელი დანარჩენი მსოფლიო რუსეთის იმპერიის ტერიტორიაზე მოღწარ საშინელებებს ადევნებს თვალს. რუსეთის იმპერიაში შემოвали ხალხებისთვის დღემდე განხორციელებული თითქმის ყველა დასავლური ექსპერიმენტი სრული კрахით დასრულდა. რუსებში გზნობა სამშვინველს საკუთარ ძალთა დიდი აკუმულირება ახასიათებს. რიგგამოც რუსი კაცი სამშვინველი адულად ექვემდებარება როგორც ღთიურ ასევე დემონურ იმპულს თანამემამულეების სამშვინველის ამ განსაკუთრებულითვისების შესახებ ფეოდორ დოსტოევსკი ძმებ карамаზოვებში წერს რუსისთვის აღვირახსნელი თა აцყვეთილი ზნედაცემულობა და სიმდაბლე ისევე აუცელებელია როგორც うまグレシ კეთილშობილების შეგზნება მათ მუდმივად და განუწყვეტლივ შირდებათ ეს არაბუნებრივი ნაზავი ორი უფსკროლი და თანაც ერთსა და იმავე დროს უამისოთ უბედურები და დაუკმაყოფილებლები არიან და მათი არსებობაც цаრიელია მონღოლთა შემოსევამდე агмысавлет славта саманები სამ ძირითად სამთავროთ იყო წარმოდგენილი ჭტილოეთის ნოვგოროდი სამთავრო სამხრეთის კიევის სამთავრო და შუა რუსეთის ვლადიმირის რომელიც მე14 საუკუნეში მოსკოვის სამთავროთი შეიცვალა ნოვგოროდის შესახებ პირველი ცნობა მე-11 საუკუნის პირველი ნახევრიდან ჩდება ნოვგოროდზე მისმა გეოგრაფიულმა მwebdriverობამ დიდი გავლენა იქონია. ჩtildeო ევროპული წარმართული კულტის პერუნის ღრმა პატევისმამ სამთავროს მოსახლეობაში მეს იმპულსის დამკვიდრებას შეუწყო ხელი. საერთოდ ჩtildeო ეს მოსახლეობისთვის დამახასიათებელია ინდივიდუალური საწესის ამაღლებული ცნობიერება ჭრდილო ევროპელები ყოველთვის მაღალი მეცნობიერების მატარებლები იყვნენ. ამის გამო ნოვგოროდი და პსკოვი მე-12 საუკუნის დასაწყში თავიანთი სოციალური სტრუქტურებით ტიპიურ თავისუფალ ქალაქ სახელმწიფოებად გვევლინებიან. არსებitiertა ისიც რომ ნოვგოროდში მნიშნულოვანი საკითხები კრებაზე წდებოდა ხოლო ეკლესიასა და სახელმწიფო შორის არავითარი ალიანსი არ არსებობდა ნოვგოროდი რესპუბლიკური ტიპის სახელმწიფოდ წარმოჩნდა რომელიც აღმოსავლეთ слаვთა ერთიანის სამშენველის აზრუნების ძალას წარმოადგენდა აბსოლუტურად სვაგვარადაა საქმე კიევის სამთავროში ქალაქის დარბაზის თანავე დიდი მთავარი ერთ პიროვნული ბრძანებელი გახდა მას განუზომელი ძალაუფლება ჰქონდა ქალაქისა და მასზე დამოკიდებული მიწების მართვაcentralizebuli ხდებოდა ამის შედეგი გახლავთ ის რომ კიევის სამთავროს მთელი მოსახლეობა დიდი მთავრის ვლადიმირის ბრძანებით ერთ დროულად მოინათლა კიевის მთავრის ასეთი авторитеტი მას xãშუალებას აძლევდა ემართა როგორც საერო, ასევე სასულიერო საქმეები. ამგვარად იმ დროინდელი კიევის სამთავრო შეიძლება ჩაითვალოს თეოკრატიულ სახელმწიფოდ. შუა რუსეთი სრულიად განსხვავებული სოციალური სტრუქტურით ხასიათდებოდა. მე13 მე-13 საუკუნეებში რუსეთის ამ ареალში 1 მეორეს მიყოლებით რამდენიმე სამთავრო წარმოიქმნა მათ შორის უძლერესი ვლადიმერის სამთავრო იყო რომელიც მე-14 საუკუნეში მოსკოვის სამთავროთი შეიცვალა სულმალე მოსკოვის სამთავრო სრულად რუსულ მიწებზე ბატონობის პრეტენზიას განაცხადებს дрота 간말로баში республику чртилоесада централизовал самхрец шორის фэс идгамс аристократиული ელემენტი москоვის самтаورس сахит амригат чртилоид руსეთი царამდგენილია республиკურ დემოკრატიული ტიპის ნოვგოროდის самთავროთი სადაც აზროვნების იმპულსი შარბობს самхред რუსეთში ძალას იკრებს ცენტრალიზებულ თეოკრატიული კიევის სამთავროს ძლიერების ელემენტი შვარუსაცში მოსკოვის არისტოკრატიულ სამთავროში გრძნობის მოზღვაებული ელემენტი დომინირებს მოსკოვის სამთავრო პრეტენზიას აცხადებს რუსული მიწების სრულ ბატონობაზე და ertiani ცენტრალიზებული სახელმწიფოს შექმნაზე მონოლითურ ცენტრალიზებული სახელმწიფოს შექმნის სურვილი რუსი ხალხის ერთიანის სამშვნველის სრული ლუციფერიზაციით იყო ნაკარნახევი რუსებში ამ აზიური იდეის დამკვიდრება მონღოლების 250 წლიანი ბატონობის შედეგი გახლავთ 1223 წლის 31 მაისს მდინარე კალკასთან მონღოლებმა დაამარცხეს რუსთა და ყივჩაღთა გაერთიანებული ჯარი. 250 წლის მონغولურმა ბატონობამ რუსეთს დაنگრეული, გადამწვარი ქალაქები და სოფლები დაპარტახებული მეურნეობა და ნაცილობრივ ამოწყვეთილი მოსახლეობა დაუტოვა. მაგრამ რუსეთის მომავალი განმithარებისთვის უფრო დამღუპველი მონغولთა სულიერი მემკვიდრეობა გახლავთ რომელიც აზიური იმპერიზმს გავსად აბსოლუტურად ავტოკრატიული მართვის მრავალ რიცხოვან ჩინოვნიკთა მკაცრად 피라მიდული იერარქიის ერთიანი ცენტრალიზებული სახელმწიფო შექმნის იდეაში გამოიხატა ეს იდეა კი მე-14 საუკუნიდან მოყოლებული რუსეთის შემდგომ ისტორიაში უდიდეს ტრაგედიად იქცა. რუსეთში აზიური ტიპის მონღოლური სტრუქტურის მქონე სახელმწიფოების კონცეფცია და ცხოვებაში მისი თანმიმდევრობით გატარება მოსკოვის სამთავროს ეკუთვნის. მონგოლთატართა წინააღმდეგ ханგძლვი დაპირისპირების განმავლობაში მოსკოვის სამთავროს მართველი ფენის წარმოადგენელთა სამშვინველები აზიური იდეით შეექმნენ შეფყრობილნი რაც რუსეთის ისტორიაში მოსკოვის ეგიდით აღმოსავლეთ слаვთა მიწების ცენტრალიზებით გამოიხატა რუსეთში აზიური იდეის გავლენით მართლმ და მის ახლოს მდგომ წრეებში ადამიანური ღირსების მიმართ გაუგონარი ზიზღი განვითარდა. მოსკოვის სამთავროს დიდებულები დემონური იმპულსის მატარებლები გახდნენ. ივანე მესამის დროს 1462-1505 წლებში საბოლოოდ ჩამოყალიბდა ერთიანი სახელმწიფოს ბირთვი. მისი მართლობილების პერიოდში რუსეთი გათავისუფლდა მონغولთა ბატონობისგან 1480 წელი. მიმართვა დიდო ბატონო შეიცვალა ხემციფელ. 1480-85 წლებში მან ხუჯერ აოხრა ნოგოროდი და ბოლოს ქალაკის სიმბოლოს ნოგორდის საფჯოს შეკრების მაუწყებელ ზარს ენა ამოაგლიჯა რუსეთის ზევით მოსკოვია მოსკოვის ზევით კრემლი კრემლის ზევით კი ღმერთი ამობდა ივანე მესამე მის შვილს ვასილის რუსეთში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ვოლოკალამსკის მონასტრის მოძღვარი ასეთი სიტყვებით ამკობდა. ბუნებრივ ცარი ძოვლებრივ ადამიანს გავს. ხოლო ძალაუფლებით იგი ყოვლის შემძლე ღმერთს უტოლდება. მე-16 საუკუნის დასაწყში რუსეთში ლუციფერული ძალთა ზეობისთვის ნიადაგი სრულად მომზადებული იყო. 1557 წლის 16 იანვარს მოსკოვში ივანე მე-4-ის ოფიციალური მეფეთ-დასმას საეკლესიო ნერონცხებად თან ახლთა, რაც ახალგაზრდა цаრის სასულიერო ძალაუფლების საჭედ პყრობასას ნიშნავდა. მეხუთე პოს-ატლანტიდური კულტურის დასაწყში, ეგვიპტელ фараუნთა دارად სავსებით დეკადანსური დაწმინდა ლუციფერული ფორმით აღმოსავლეთ ევროპას მოსკოვის სამთავროს აზიური იდეით შეფყობილი მძანებელი მოევლინა. ივანე მეოთხე არაჩუოლებრივი გონების პატრონი იყო. თავის წრე გადასულ სისასტიკესა და gaugonar პრეტენზიებს მან თეორიული დასაბუთება გამოუძებნა. ივანე მრისხანეს წარმოდგენით მოსკოვი მესამე რომი იყო. საკუთარ თავს კი ესარტაშ თავომავლად და ღვთის მოციქულად მიიჩნებდა. ივანემ რიშხანეს 7 წოლი ყავდა, ხოლო ანასტაზია რომანის ასული გახლთათ ქრისტიანული ელემენტის მატარებელი. 1552 წელს ივანემ რიშხანემ ყაზანი აიღო, ხოლო 1556 წელს აストрахანი დაიპყრო. ეს იყო რუსეთის მიერ პირველი არარუსული მიწების ოკუპაცია. მოსკოვში ინგლისის დესპანი ფლეტჩერი წერდა რუსებს სახელმწიფოის მართვის აზიური წესი აქვს. მათი ტირანული სახელმწიფო ძალაუფლება ერთ ადამიანში ივანე მრიცხანეში განსახიერდა, რომლის სამშენველის демонизируებული ძალები თათრებზე გამარჯვებისა და მისი პირველი მეუღლის გარდაცვალების შემდეგ საბოლოოდ გარეთ გამოვიდნენ მე-16 საუკუნის 60-იან წლებში რუსეთში არნახულიテრორი დაიწყო ივანემ რიშანეს ბოიარული არისტოკრატიის განადგურება ხონდა განзраხული მეფის ბزانებით 1565 წელს ტერორისტულ პოლიტიკური ორგანიზაცია ოპრიჩნინა შეიქმნა 10000 ოპრიჩნიკი czar-ის ნებას დაუმორჩლებელ ადამიანებს მასობრივად ანადგურებდა ოპრიჩნკთა მხრიდან გრივა და ტერორი თავისი მასშტაბით მონღოლთა შემოსევას უტოლდებოდა რუსეთისთვის ეს საშინელი ტრაგედია ગარემტრისგან არმოდიოდა იგი მართველი ფენის განუსაზღვრელი ძალაუფლებითა და გზნობაディ სამშუნველის სრული 루ციფერიზაციით იყო გამოწეული. მე-16 საუკუნეში საკუთარი მეფის შიშით შუა რუსეთიდან ხალხის დიდი migration დაიწყო. მოსკოვის მიმდებარე ტერიტორიები გაუკაცრიელდა. რუსეთის цаრი ადამიანთა ღირსებისადმი gaugonar sizulvis avlenda ivanes saktsieli im demonur impuls ekuemdebareboda romlitats sami saukunis zinat luciferuli kheldaskhmis shedegat chingis qaeni da misi shvili shvili batho iqnen shepqrobilni ივანემ რიშხანის დროს დაეწყო პირველი სავაჟრო კონტაქტები რუსეთსა და ინგლისშორეს. ინგლისის მართველი 엘იტა რუსეთს დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა, ვინაიდან რუსეთი ბრიტანული მწوانه იმპერიის აღმოსავლეთ რეგიონად ითვლებოდა. ივანემ რიშხანის მეფობისას რუსეთში ვიზიტად ინგლისის დაზვერვის ოფის ჯონ დი იმყოფებოდა. ინგლისელებმა ივანემ რისხანის აღრეწოდებული ლიბერალური სავაჭრო უფლებები გამოტყეს მაგრამ კონსულელების არაკეთილსინდისიერი ქმედებების შედეგად tsar-მა რამდენიმე ხნის შემდეგ ეს უფლებები გააუქმა ინგლისელებს რუსეთში უმთავრესად განსაკუთრებული ჯიშის ფიჭვის ხის მასალა აინტერესებდათ რომლისგანაც შეაძლებელი იყო სწრაფ მავალი გემების აგება. გემიქი ინგლისისტვის, როგორც საზღვაოოსნო სახელმწიფოისთვის უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული યાრაღი იყო. სწორედ ივანე მრისხანიდან მოყოლებული დაიწყო ინგლისის მხრიდან რუსი tsar-ებისა თუ იმპერატორების מצემსვა. დიდი ბრიტანეთის ინტერესებს დაპირისპირებულ რუსეთის მართლმლებს ангლო-საქსების საიქიოში ისტუმრებდნენ. არც ივანე იყო გამონაკლისი. ივანემ რიშხანის სამეფო კარზე ინგლისის დაზვერვას თავისი აგენტების საკმაოდ ხავდა. მათ შორის 엘िзабет პირველის მეერ ცარისტვის ვითომ სამკურნალოდ გამოგზავნილი ექიმები ბამელიუსი და სერ რობერტ იაკობსი სინამდვილეში ორვე საწამლავების დამზადების ოსტატები იყვნენ. ბრიტანეთის ინტერესებს ასევე ემსახურებოდნენ დაზურვის მიერ mosqiduli mağali çodebis rusebi. მაგალითად, ნადიმობისას მეფისტვის ღვინისი მირთმევის უფლება მხოლოდ ვინმე ბოგდან ბელსკი ჰქონდა, რომელიც ბამელიუსისა და სერ რობერტ იაკობის მერ დამზადებულ საწამლავს ივანემ რიზხანესთვის გააკეთო ღვინოში ურევდა